ახლა არის დილის 4 საათი. ვართ სერბეთში, ქალაქ კრაგუჯევაცში და მივდივართ სავანა შეჭირებაზე. მეძინება და ყავა გავიკეთე, რომ იქნებ ცოტა აზრზე მოვიდე. Da se zahvalim Gruzincima, mali gest pažnje, pošto su prešli 2000 km, ne znamo da li će ostati do kraja, želeo bih jednom i drugome znak pažnje da im dodelim po jednu zahvalnicu. Thank you. მე განაწილდა უკვე ძაღლები ჯგუფებში. ჩვენ მხოლოდ სამი ძაღლით ვართ წარმოდგენილი, ორი გიორგისია, ერთი ჩვენი მეგობრის და მოვხდით ერთ ჯგუფში. Yes. Take your dogs on the leash and go on the field. ტრადიციული ფოტო შეჯიბრის დაწყებამდე. Okay. ჯო. მეხუთე და მეორე გაშვება არის ჩემი. მასპინძელმა დაგვითმა პირველი ადგილი. ერთი წუთი კი არა და ერთი წამის გაშვებული იყო, რომ უკვე დადგა კვალზე, ანუ დაიწყო ყეფა და ეძებს ახლა ცხოველს. შემდეგი წესები უკვე არ ვიცი და ამას მერე გიორგი მოგვიყვება კარგად. წელს ზეცამ კვლავ კარგად იმუშავა, თუმცა არ ვიცით სხვა ძაღლებმა როგორ იმუშავეს. შესაბამისად, ქუნების მიხედვით შეაჯამებენ და გადაწყვეტენ, ვინ არის დღევანდელი ჩემპიონატის გამარჯვებული. You are in third place, but you are only one who has seen game. We see the fox. ილოცავს რა, ილოცავს, ჯერ ბევრი წარმატება. და მოკლედ დღევანდელი შეჯიბრი, შემდეგი შეჯიბრი გაიმართება შაბათს, მომდევნო შაბათს, რასაც აუცილებლად საერთო ჯამში კი 56 ძაღლში ზეცა მეხუთე ადგილზეა. სანამ დაიწყებოდა მოკლედ შეჯიბრი, შეკრების ადგილზე, იმისთვის, რომ ჩვენ ამდენი კილომეტრი გამოვიარეთ ამ შეჯიბრზე დასასწრებად, სიმბოლური საჩუქრები, აი ასეთი თასები გადმოგვცეს და ეს ჩემს მოგონებებთან ერთად, რომელიც სერბეთიდან მიმყვება, დარჩება ჩემთან.